Ქართველეთნების გზავნილებს აკრიტიკებს ოპოზიცია. მათი თქმით, მართველი გუნდი საკუთარი განცხადებებით მაქსიმალურად ცდილობს შეინარჩუნოს ხელისუფლება და არ ფიქრობს ხალხზე და მათ კეთილდღეობაზე. მათი შეფასებით, კონკრეტული მიმართულებებით გაჟღერებული ინიციატივები საქართველოსთვის საზიანოა. მართველ გუნდში ხაზგასმით ამბობენ, რომ მთავარი მიზანი საკუთარი სამშობლოს და მოსახლეობის კეთილდღეობა, რის ვისაც მაქსიმუმს გააკეთებენ, თუმცა არჩევნებზე მხარდამჭერების აქტიურობა არის გადამწყვეტი. მოძრაობის ტაქტიკას და ისევ რეფერენდუმად გამოაცხადა. ისინი ამბობენ, რომ რუსეთსა და ევროპას შორის, ესე ომსა და მშვიდობას შორის, ეს არის მარტივი ხრიკი, როცა პოლარიზაცია იზრდება და ყველაზე დიდ პარტიებს ასეთი პოლარიზაცია იზრდა აწყობს, მაგრამ შინაარსობრივად არანაირი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის არ არსებობს. არც ერთი პარტია ამ ქვეყანაში არ ცდილობს რაიმე ომი დაიწყოს და მთლიანად ქართული ოსნების ნარატივი, მთელი ეს კამპანია, როგორც ამ ნაწილში, ასევე სხვა ყველა ნაწილში არის ტყუილზე აგებული. ქართულმა ოცნებამ და ივანიშვილმა გუშინ ისაუბრეს შეშინებულმა კერპმა ქართული ოცნების, ისაუბრა სიძულვილის სენით და ცდილობდა, რომ დაეგეშა საქართველოს მოქალაქეები ერთმანეთზე. კერპები საქართველომ დაამსხვრია მეოთხე საუკუნეში, იცით ალბათ. სხვა კერპი საქართველოში ვერასდროს ვერ იქნება და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საკოფაშუშის სარკოფაგში გამოწეული შეშინებული ქართული ოცნების კერპი ვერანაირ ზიანს ვერ მოუტანა საქართველოს. ქართული ოცნება, ეს არის შუღლის, დაპირისპირების და ქაოსის პარტია, რომელსაც არაფერი არ აქვს შესათავაზებელი ქართული ხალხისთვის. კოალიცია ცვლილებისთვის ვაპირებთ საუბარს არა იმაზე, ქართული ოცნება როგორი ცუდია, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ქართული ოცნება იმაზე ცუდია, ვიდრე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ჩვენ ვაპირებთ ვისაუბროთ, რას გავაკეთებთ ჩვენ. ფორმალურად მოაზროვნეს უჩდება განცდა, რომ რატო ხდება ეს ყველაფერი. ხო, შემთხვევით ხო არ არის ეს, რომ ჩვენთან არის მშვიდობა. მაგრამ არა აქვს ჩვენთვის ამას მნიშვნელობა, ჩვენ გვაქვს ეროვნული კურსი, ჩვენ გვაქვს სუვერენული კურსი და ჩვენ ფიქრობთ პირველ რიგში ჩვენ საზოგადოებაზე და ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობაზე. ასე რომ ჩვენი მართლობის პირობებში და ეს გაგრძელდება და დარწმუნებულები ვართ, რომ ყველანაირი მონაცემია, რომ ჩვენ მოვიპოვებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას. არ დაგავიწყდეთ ბოლო კვლევა, სადაც 60% გვაქვს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება რეალურად პასუხი და საზოგადოების ის პასუხი ჩვენი მართლობის მიმართ, რასაც მშვიდობის პოლიტიკა ქვია, რასაც ღირსების პოლიტიკა ქვია და სწორედ ამ მშვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროკავშირის წევრობა ქვია. ეს არჩევნები არის ფაქტიური რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის და ეს არავისთვის არ არის გასაკვირი. მთელი ამ წლების მანძილზე, მოყოლებული 2022 წლიდან, მას შემდეგ რაც უკრაინაში ომი დაიწყო, ქართული ხალხი არის მუდმივი ომის საფრთხის წინაშე. და ეს არ არის ილუზია, ამას ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავდით, მათ შორის დაწყებული პირველივე დღეებიდან, იმბრალდებებიდან და იმ მოთხოვნებიდან, რომელიც თვითმფრინავის უკრაინაში გაგზავნას, რუსეთის დასანქცირებას, აფხაზეთში ჯარის შეჭრას და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ძალისმიერი მეთოდების გამოყენებას მოგვიწოდებდნენ ჩვენი ოპონენტები. ჩვენმა გუნდმა ძალიან დიდი მონდომებით და ძალიან დიდი ძალისხმევით გაუძლო და არჩევანი გააკეთა იმას შორის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მშვიდობა.